რუსეთმა მზესუმზირის ზეთის საექსპორტო გადასახადი 362.2 დოლარიდან 525 დოლარამდე გაზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ივნისში 1 ტონა მზესუმზირის ზეთზე ექსპორტის ბაჟის გადასახადი 142.8 დოლარით გაიზარდა. შესაბამისად, საქართველოში, როგორც რუსეთიდან ზეთი შემომტან ქვეყანაში, ზეთი ძვირდება. იმპორტიორ კომპანიათა ნაწილი კი აცხადებს, რომ ზეთის ფასის მატება ძირითადად ნედლი პროდუქციის მზესუმზირის მარცვლის გაძვირებას და დოლარის მიმართ ეროვნული ვალუტის გაუფასურებას უკავშირდება. ადგილობრივები კი აცხადებენ, რომ ისედაც მძიმე სოციალური ფონის გათვალისწინებით ნებისმიერი პროდუქტის ფასის ზრდა მათ ყოველდღიურობას უკიდურესად რთულყვის. ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ხელფასები დაბალია. ყველაფერი ძვირდება და ახლა ზეთი რაღა გამონაკლისია, ვხედავთ რომ ყველაფერი ძვირდება. რა თუნდა დაძვირდეს, კი არ უნდა დაძვირდეს, უნდა გაიაბდეს, შვილო. პენსიონერი ვარ, დედი და აბა რა არის? არ უნდა დაძვირდეს. იმიტომ რომ ხალხს საშუალება არ აქვს და გაჭირებულები არა და არ შეიძლება რომ დააჯვრონ, ისე დაძვირებულია 11 ლარზე ავი და 1 ლიტრა ზეთი როცა ახი და 3 და რაღაცა. ნუ შუ დაძვირებული არ არის. ყედავთ რომ ყველაფერი ძვირდება არა მარტო ზეთი.